ესეთი ები არ შეიძლება. სხვა არაფერი არ აქვს. პირველი ქორწინება? არა, მესამე. ოჩი. მეორე ოფიციალური. საერთო შვილები გყავს ამ ქმართან? კი, ორი. ქორწინების მოწმეები იქნებიან სოციალი ლიკა და ბადრაგი დავითი. რამდენ წელი დარჩა? 7. ვიფიკაცი გავიცანე ეს პროკურატურაში. შეწყალებებთან აქვს საქმე. მითხრა რომ დავეხმარებიო ახლა წლამდე. ავტომატი თანაც. არა, ახლა არ. გაიხვიჭეთ მამიკოსთან და გაგვიანთ. მე ჩაჭამოვარ. თურმე რა მაგარია ძოლქროვა. შენი მეორე ნახევარი რო გარეთ გეგულება და ნოცოკი ხეცები არ დაბერდება.